ტელევიზორი კომიტეტი უამრავ პროექტს აშვიდობს მამაღლისას. მოგესალმებით კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით, რომ ჩვენ სანამ ინტერვიუს ჩაწერას დავიწყებდით, დაგვიცით ჩვენი გადაღებები. მოგესალმებით, ღმერთმა დაგვირწეთ. დღეს ჩემ გადაცემას საპატიო სტუმარი ყავს, დეკანოზი გიორგი გოგესაშვილი, ჭალიის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვარი. ნანო, რამდენად აუცილებელია ჩვენი თაობის ბავშვებისათვის აქტიური რჩევები და თქვენი არ მერული. სულიერ ცხოვრებაში რომ ადამიანი იწყებს ახალ ნაბიჯებს დგავს, აღქმარობით იმის. როგორ შეიძლება რომ მას ჩვენ ვეჩხუბოთ რომ რატო არ გადადგა პირველსავე ნაბიჯი კარგია. პირველ რიგში მე მგონი ქრისტიანობა და ზოგადად ჩვენი ჩართულობა ეკლესიის, პირადად ჩემი არა, ზოგადად ეკლესიის ჩართულობა ნებისმიერ ასაკში აუცილებელია და რას გვისურვებდით მომავალ თაობას? რას გვისურვებდით მომავალ თაობას ბუნებრივად? თავისუფლება. ედი? რას გვისურვებდით მომავალ თაობას? კარგი ხარ. დასკვნით. აი როდესაც უკვე მარტო იწყებ ამსახურებას, მარტო ეხები აღდგომას, ეს არის აი რაღაც საოცარია, ენით აღვიწერელია. მაგრამ ჩემთვის კიდევ ერთხელ რომ ემოციურად აღდგომის მსახურება ეს არის აი სხვა ენერგია.